მოგესალმებით, დღეს ვისაუბრებთ ფაშიზმის პოლიტიკური იდეოლოგიის არსის და მთავარი პრინციპების შესახებ. დავიწყოთ იმით, რომ ფაშიზმი გაჩნდა როგორც ჯანყი თანამედროვეობის და განმანათლებლობის იდეის, ღირებულებების და მის მიერ წარმოქმნილი პოლიტიკური შეხედულებების წინააღმდეგ. ფაშიზმი წარმოქმნა იმ ისტორიული ძალების რთულმა წყებამ, რომელიც უმთაშორის პერიოდში მოქმედებდა პოლიტიკურ ასპარესზე. რაც შეეხება ძირითად პრინციპებს, რომლებსაც ეყრდნობა ფაშიზმის პოლიტიკური იდეოლოგია, მათგან პირველ რიგში გამოვყოთ ანტირაციონალიზმი. ფაშიზმის იდეოლოგია იკვებება ანტირაციონალიზმით და განმანათლებლობის იდეების საწინააღმდეგო მოსაზრებებით. მნიშვნელოვანია, რომ თავად განმანათლებლობის იდეა ეყრდნობა უნივერსალური გონის, ბუნებრივი სიკეთის და გარდაუვალი პროგრესის იდეებს. ის იბრძვის იმისთვის, რომ ადამიანები დაიხსნას ცრურწმენების და ირაციონალიზმის სიბნელისგან. მნიშვნელოვანია აღნიშნოთ, რომ ანტირაციონალიზმმა ფაშიზმს შესძინა მკვეთრად ანტიინტელექტუალური, დესტრუქციული და ნეგატიური ხასიათი. ამასთან გაახვივა ზიზღი აბსტრაქტული აზროვნებისადმი, ამასთან წარმოშვა ტენდენცია ქმედების თაყვანისცემის. საინტერესოა, რომ ფაშიზმი უფრო მკვეთრად გამოხატავს იმას, თუ რას ეწინააღმდეგება, ვიდრე იმას, თუ რას ემხრობა ის. ამასთან ფაშიზმის რწმენა მთლიანად ეფუძნება ისტორიას, კულტურას და ორგანული საზოგადოების იდეას. შემდეგი ცენტრალური პრინციპი, რომელსაც ეკრთნობა ფაშიზმის პოლიტიკური იდეოლოგია, ეს არის ბრძოლა. ამ იდეოლოგიაზე ძალიან დიდი გავლენა იქონია სოციალურმა დარვინიზმმა. ფაშიზმის რწმენით სწორედ ბრძოლა, კონკურენცია და კონფლიქტი იძლევა ადამიანთა პროგრესის გარანტიას. სწორედ ეს ქმნის შესაძლებლობას იმისთვის, რომ ძლიერებმა და ყველაზე მოხერხებულებმა მიაღწიონ კეთილდღეობას. მნიშვნელოვანია აქვე აღნიშნოთ, რომ ფაშიზმის ყველაზე ცნობილი წარმომადგენელი ჰიტლერი ამასვე ამბობდა, დესაც მან თქვა, რომ გამარჯვება ძლიერებს ეკუთვნის და სუსტები უნდა დამარცხდნენ. ამასთან ფაშიზმი უნიკალური იდეოლოგია იმ თვალსაზრისით, რომ ის ომს თავისთავად სიკეთედ მიიჩნევს. აი მაგალითად იგივე ჰიტლერი თვლიდა, რომ ომი არის მთელი არსებობის უცვლელი კანონი. შემდეგი ცენტრალური ღირებულება ფაშიზმის პოლიტიკური იდეოლოგიისთვის, ეს არის ელიტიზმი და ლიდერობა. ფაშიზმი არის მკვეთრად ელიტისტური და მკაცრად პატრიარქალური. ის თვლის, რომ ბუნებრივი და სასურველია ელიტისტური მართველობა და აბსოლუტური ლიდერობა. საინტერესოა იმის აღნიშნა, რომ როგორც მუსოლინი, ისევე ჰიტლერიც ზოგჯერ თავიანთ იდეებს სოციალიზმის ფორმებად წარმოაჩენდნენ. ამასთან ფაშიზმის რეჟიმი ხშირად იყენებდა სოციალისტური სტილის ეკონომიკურ პოლიტიკას, რომლის ამოცანასაც წარმოადგენდა კაპიტალიზმის კონტროლი ან რეგულირება. ამასთან ისიც უნდა აღნიშნოს, რომ მას შემდეგ, რაც ფაშისტურმა პარტიებმა ხელთ იგდეს ძალაუფლება, მალევე დიდი ბიზნესის მხარდაჭერის მოპოვების იმედით ფაშიზმის მოძრაობაში არსებული მემარცხენე ელემენტების მარგინალიზაცია მოახდინეს. შემდეგი ცენტრალური ღირებულება ფაშიზმის პოლიტიკური იდეოლოგიისთვის არის ულტრანაციონალიზმი. ფაშისტური ნაციონალიზმის თანახმად, ერთი ერი არის უპირატესი ყველა დანარჩენზე. ამის გამოხატულება არის არიანიზმი, რომლის მიხედვითაც გერმანელი ერი არის მართველი რასა. საინტერესო და მნიშვნელოვანია ასევე იმისი აღნიშვნა, რომ ულტრანაციონალიზმს უმთაშორის პერიოდში კვებავდა მკვეთრი გამწარების და იმედგაცრუების გრძნობა. გამარჯვებული იტალიამ პირველი მსოფლიო ომის შემდეგ ვერსალში ვერ ახერხებს მიიღოს
მოპოვებული ტერიტორიები. გერმანია ისედაც დამარცხებული, გერმანელების თვალსაზრისით დამცირებული იქნა ვერსალში რეპარაციით, ტერიტორიების დაკარგვით და გერმანელებისთვის მეტად საწყენი სამხედრო ბრალეულობის მუხლით. მაშ ასე, დღეს ჩვენ გავეცანით ფაშიზმის პოლიტიკური იდეოლოგიის არს და ძირითად საყრდენ პრინციპებს. ჩვენი შემდეგი განსახილველი იდეოლოგია იქნება ფემინიზმი. გისურვებთ წარმატებულ სწავლების პროცესს.